მოგესალმებით, მე ვარ ბონიჯის ადმინისტრატორი და დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით ერთ-ერთ საიტს, სადაც ონლაინ რეჟიმში შეგიძლიათ დაარედაქტიროთ თქვენი სასურველი ფოტო, ანუ გაალამაზოთ და ჩასვათ სხვა ფოტოებში. ანუ ალბათ მივხვდით, რასაც გულისხმობთ და მოდი პირდაპირ შევალ საიტზე. picjoke.net ესეთი საიტი, ავიჩიოთ სასურველ ენას და ავიჩიოთ რამე სურათი, რომელიც გსურს რომ გავაკეთოთ, მაგალითად, აი ეს. ახლა მე აქ სურათები ატვირთული მქონდა, თავიდან განახებთ როგორ უნდა. და როცა ატვირთული გაქვთ, პირდაპირ მიცემთ ამას და ჩაიწერს. და ატვირთვას ადვილი არის, ძალიან მარტივი ინტერფეისი აქვს ამ საიტს. ეს Create Your Pictures. სასურველი ტექსტის დაწერაც შეგიძლიათ აქ. ნუ ეს არის საერთოდ ზომებში სახე არ უჩანს, მაგრამ ნორმალურად გამოვიდა. კიდე გავაკეთოთ მაგალითად ბონიჯი მიუწეროთ. მართალია კარგად არ ჯდება, მაგრამ რაღაც ნაწილი ჩაჯდება. ანუ თქვენ სურათს უნდა იყოს ზომები ნორმალური რომ ჩაჯდეს. სხვა ფოტოც შეიძლება ჩავსვათ, მაგალითად აქ. აი, აქ საკმაოდ ნორმალურად დაჭდა მგონი. აი სურათი. სურათი კიდე იყო აი ესეთი. დიდი მადლობა, ეს ვიდეო კურსი ამით დასრულებულია და შესაძლებლობის დაგვარად ეს პირველი ვიდეო კურსი არის ჩემი ამ საიტზე და თხოვნებს მიმიღებ და თუ რამე პრობლემა გაქვთ კომპიუტერთან დაკავშირებით ან ზოგადად რამე გაინტერესებთ, კითხეთ და მიწერეთ კომენტარებში და თუ შემეძლება დაგეხმარებით, რა თქმა უნდა.